ხევით, ელია მეორეს საკუთრებით. დავიწყეთ შეობა ანალოგიაზე, რომელიც იყო უკვე შექმნილი ხეში, ანუ კაკლის მასალისაგან იყო შეჭედილი და სულელი გამოთქვა უსმინდესმა, რომ შემეკნა ჯგუფი ჭედილობის, ვინ შეძლებდა მოევერცხლა და შემდეგ სხვა ვერცხში მოეჭედა ეს ანალოგია და შემდგომ მოეკროებია. და შეიქმნა მართლაც ღვთისნებით 15 კაციანი ჯგუფი. ესკიზი ახალი არაფერი არაა თქმული, ყველაფერი ეს არის ჩვენი საგანძურებიდან აღებული, ჩვენი ოქროს ხანის ჭედური ხელოვნების ოსტატების მიერ შექმნილი ესკიზებია. და ამ საქმეში დაგვეხმარა ბატონი ერმილე მაღრაძე, ვინაც თავად მოგვაწოდა ესკიზების რაღაც მთავარი ნაწილი, რაღაც ნაწილი ჩვენ თავად შევარჩიეთ და ასევე უსმინდესის მიერაც ბევრი რამ იყო, ესე იგი ვიზიტება. ასე შეიქმნა მაგალითად ერთ-ერთი განსაკუთრებულად ახალი, არაფერი არ გაკეთებულა მეთქი, მაგრამ აი რაც ფონად ჰქონდა თო პიზარებს, აი მაგალითად დეტალია მთავარი სვეტის, რაც ხშირად მოვორდება სვეტებზე, ეს ორნამენტი უსმინდესმა თქვა, რომ ეს ფონი კი არა, არამედ რომ ამოგვეყვანა უფრო მკვეთრად. და სხვა შორის ისეთი ესკიზი, ისეთი ჭედური ორნამენტი მივიღეთ, რომ აი მართლაც გადააჭარბა ჩვენს მოლოდინს, რო იტყვია. ანუ პატრიარქმა ეს მართლაც ღვთისმებით მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია ამ საქმეში მამა სერაფიმემ, რომელიც ახლავთ ამავე ტაძრის არქიმანდატი და წინამძღვარი პირველ რიგში, ასევე მამა ილია, რომელიც ასევე ზრუნავდა ჩვენ აი ყოველივე საქმიანობისათვის, რომ ხელში არ შეშლოდა არაფერი. და მონაწილეობა მიიღო 11 ადამიანმა. ჩამოთვლა დაუხერხულია, შეიძლება მე გამომჩეს ან რაღაც, მაგრამ აი მართლაც დღედაღამე ასწორეს ბიჭებმა და შეუძლებელი შეძლეს. აი შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ორწლიანი სამუშაო, რამე თუ იყო ადრე ფიქრი, რომ შეექმნა ეს სამუშაო სხვა ჯგუფს, მაგრამ ორი წელი იყო ვადა. უსმინდესმა მოგცა ჩვენ 6 თვე ვადა. და ერთი მხრივ ეს ვიტომ არის კარგი, რომ როცა ვადა დიდი გაქვს, შეიძლება ადამიანმა ცოტა დრო გაიყვანო და როცა კონკრეტულ ვადას გეუბნებიან და სანამ სიმცირეს უფრო მონდომებული ხარ და ალბათ ეს იყო ღვთისმება, ალბათ არის რაღაც ხადია უსმინდესის კუთხებით და ჩვენ ღვთის წყალობით აი დღევანდელ დღეს შევძელით, რომ დავამთავრეთ ეს ყოველივე. ეხლა ხდება მოოქროვება აი ამ პერანგისა და შემდგომ თვლების ჩასმა, ძვირფასი ქვები შეიმოსება და მინანქრებით ასევე ხოლო მინანქარს აკეთებს დავით კაკაბაძე. ეჯერობით წინა ხედი გაკეთდება, წინა 4 კაპიტელზე გაკეთდება ესი ნაშრომი და დანარჩენი, ესე იგი შემდგომ მოგვიანებით ეტაპზე. ასევე ჩვენს ვაგრძელებთ აი ამ ანალოგიაზე მუშაობას, რამე თუ შიგა გუმბათის შიგა მხარე დასამთავრებელი ასევე. აი ესე ფის წყალობით, ფისნებით, გვეღირსა, ბედად შემთავაზებით ყვიდომ მეუღირს აი ამ დიდი საქმის ასე ასრულება და მადლობა სუფთით უსმინდესი კომენტარის, რომ ამ დიდ საქმეში მოგვიწევთ.
როცა იერუსალიმში გზობის დღესასწაულზე მაცხოვარ შეგზანდა, მაცხოვარი იყო ვირზე მხედრებული, ყველა კარგად იცით, იყო სადაც კისუზე, ვირის შვილზე. როცა შედიოდა მაცხოვარი, ხალხი ბედნიერი ხვდებოდა, პალმის ტოებს და ტანსაცმელს ფერთით უგებდა და ვირმა იფიქრა, რომ ხედავ რა კარგი ვარ. მაცხოვარი იერუსალიმში შემყავს გზობის დღესასწაულზე. თან კიდევ ხალხი როგორი სიყვარული სიხარულით ხვდებაო და ვირი იყო გახარებული და თავმომწონე. ჩვენც ესევე ვარ გახარებული და თავმომწონე. ვირი სიხარული გვაქვს რა. ვირი სიხარული გვაქვს, გონია რომ კარგ საქმეს ვაკეთებ. ამ დროს უფალი თავად აკეთებს, წმინდა სამება თავად აკეთებს ამ ყველაფერს. ჩვენ მხოლოდ გახარებული ვირი სიხარული გვაქვს რა. ხელი არ გეტყობა ნიკო ბოლოს შეჩეული მომწონს ჩემ წყალი მოიტანე ბოთლი ეს არის მხოლოდ ერთხელ გაკეთებული. ახლა ამას ჩვენ კიდევ გავრეცხავთ. აბიჟირებას გავუკეთებთ თავიდან, აი ნახეთ. ეს გამოხდილი წყალია და კიდევ რაღაც რაციები გულებია. სადაც კეთდება ესე იგი, რამდენ ჯერ მეხდება ამოვლება ამ ხსნარში? მინიმუმ 3 ჯერ. რომ ერთ ფერზე დადგეს, ერთი თანაბარი ფერი რომ გქონდეს და აჭრელებული რომ არის. ერთხელ თანაბარი დაფერვა, ერთნაირი სისქეა უკვე ოქროს და ჭრელი არ არის იქნება. ამას საბოლოო სახე მიიღო უკვე? არა. ანუ მოდა. ამას ახლა კიდევ გაპრიალება უნდა. სარეცხი საშუალებას ხმარობთ ჩვენ რაღაც გასაცმელ საშუალებებს. უკნიდან ვაკიას ხრემობხსენებად ხედავთ, აქ არ დაიფარა, ხედავთ. აი ცოტა გვერდებზე კი მიიღო ცოტა ოქრო, მაგრამ მაინც ოქრო ცოტა დავზოგეთ. წინიდან აბა და ახლობთ რა რაოდენობის ოქრო წავიდა აი ამ 60-65 ფეტაზე. აი ამ ერთდებაზე სადღაც 3-4 გრამი ბაჯაღლო ოქრო. ბაჯაღლო. ჩისტა და სუფთა ოქრო ეგრე წოდება.
დიდია ბატონო. ესეც დააკეთეთ და ისიც რა. თქვენ გიგო მოხდეთ მეორე როგორ თქვა? აუ ფანტასტიკი. ამ მცირე დროში როგორ მოასწავლე? მე არ ვიცი, ასეთი აღმაფერი და მიმშავნია. თვითონ გამოდიოდა ყველაფერი. მასალა ვერცხლი აქვს, აკადი და ფერი მატურალური. გაკეთებული რომ უნდა და ეგარენა. შრომა რამდენი ხანი? რამდენი უძილო ღამე თქვა თან დღე? ლითონია და. ვერცხლი შრომა დავადე. რამდენი ხანი აკეთებით? რაგეთ რაღა როცა უფალი შენთან არის ჩარაგამო ისნებით გაგე ისნებით ავტორიო ერთი და მეორე ავტორი ავტორი აგერა და მომკროებელი აგერა აგერა ფოტოგრაფი ყველა ყველა საქართველოს და უკვე სამურად და მოედნა პატენტი ავტორიო მე რომ მოგეცი სანამ ისაა ნუ ხარ იერ ა ვერ ნახოთ როგორ არის აგერა და დაარო ნახე პრობლემა არის საკო და აღებული ვიდი ნახე ესმე გამოდი შტანგერი, მე მეუთხარი აი ესეთი ბიზნესში. ეს გადაეცემა თუდა. ეს ჯვარზე ამაღლებული სამება რა. ახლა ჯვარი
გადაიკეცება ესე და მოოქროვდება თავისთავად ხალხი. აქ თვალი დაждდება. ოღონდ მინდა რომ ფირუზი იყოს საქმე, იმიტომ რომ დედამიწის სიმბოლოა ეს და ახლა ამა თვაში დავაჯერებ მე რა და Yeah.
მოღერი ნანასა ზაპარას გიამბო ჯადარი ზეცნა ბიტნა ვადარი საქართველო ლამაზო სხვა საქართველო